მინდავთ ხოლო ჩვენი დეპუტატობის კანდიდატს ოთარ სირაძეს რო თვითონ მოგახსენოთ. მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა თბილისი თბილისის ამ პაპანაკებას წეში. ეს მადლობები და თბილისი თბილისი ეკუთვნის ასევე ჩემი ოჯახის წევრებს, რომლებიც აქ არიან წარმოდგენილი და მე მადლობა მინდა უთხრამათ. აქ არის ჩემი სკოლის კლასის დამრიგებელი ქალბატონი როზა უთმელიძე, მინდა მას მივესალმო და დიდი მადლობა უთხრა. ბატონ რეზო მიქიაშვილს, რომელიც ჩემი ისტორიის მასწავლებელი იყო მთელი ჩემი სკოლაში სწავლის პერიოდის განმავლობაში. ეს ხალხი არიან ჩემთვის ზურგკაცი ადამიანები. თქვენ მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ მოსვლისთვის, ჩემს მეგობრებს, ჩემს გულშემატკივრებს, ჩემს მხარდაჭერებს. აქ არიან ადამიანები, ვისთანაც ერთად მე წინა წლებში მრავალი სასიკეთო და კარგი პროექტი განვახორციელეთ. ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს 2004 წელს რა მდგომარეობა იყო აქ და როგორ გამოიყურებოდა აქაურობა. ჩამოშლილი ფასადები, გაშავებული, ამორტიზირებული შენობა ნაგებობები, 300-მდე რკინის ვაგონი, ყველას გვახსოვს, სადაც მიწისძვრის დაზარალებულები 14 წლის განმავლობაში ცხოვრობდნენ და უყურადღებოდნენ მიტოვებული. არა გზა, არა წყალი, არა გაზი, არა პენსია, აბსოლუტური უიმედობა იყო. კრიმინალი, კორუფცია, ნეპოტიზმი და ერთ ჯგუფ ადამიანებისას ხელთებათ ყველა სადავეები და მართავდნენ თავიანთი ნებასურვილით ყველაფერს. რა მივიღეთ ჩვენ 4 წლის წინ ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში? ჩვენ მივიღეთ განახლებული ინფრასტრუქტურა, ჩვენ მივიღეთ 10-ჯერ გაზრდილი პენსია, ჩვენ მივიღეთ 20-ჯერ გაზრდილი ბიუჯეტი, ჩვენ მივიღეთ ინვესტიციები, რომელთაც საქმდებოდა უამრავი ადამიანი, ჩვენ მივიღეთ დამარცხებული ორგანიზებული დანაშაული, ჩვენ მივიღეთ კრიმინალი გაუქმებული, ასევე დამარცხებული ნეპოტიზმი, ჩვენ მივიღეთ ახალი შენობები, ახალი სკვერები, ერთ-ერთი სკვერი სწორედ აქ ავარ ჩვენ დღეს, ახალი შენობები, ახალი მოედნები და ახალი სიცოცხლე, რომელიც თითოეულ თქვენთანაც უკაცდა რომ უკეთესი იქნებოდა მომავალი. რა გვაქვს ჩვენ ბოლო 4 წელიწადში? არაფერი, აბსოლუტურად არაფერი. შეჩერებული ეკონომიკა, დაჩერებული ინფრასტრუქტურული პროექტები, მათ შორის ჩვენი რეგიონის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც არამარტო ჩვენი რეგიონისთვისა მნიშვნელოვანი, არამედ ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვისა მნიშვნელოვანი. ჩვენ მივიღეთ ახლიდან კორუფცია გამგეობებში, საკრებულოებში და ამბროლაური არის ერთ-ერთი მაგალითი ჩემ და სამწუხაროდ. ჩვენ მივიღეთ ნეპოტიზმი, ჩვენ მივიღეთ გაზრდილი კრიმინალი. რა გვინდა ჩვენ ხვალისთვის? ჩვენ ხვალ თქვენთან ერთად გვინდა კვლავ იზრდებოდეს ეკონომიკა, კვლავ შემოდიოდეს ინვესტიციები და იქნებოდეს ახალი სამუშაო ადგილები. ჩვენ გვინდა რომ ახალგაზრდებს ჰქონდეთ კარგი და ხარისხიანი განათლების მიღების შესაძლებლობა, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, რათა მათ უკვე თავიანთი კვალიფიკაციის შესაბამისად მიიღო ღირსეული სამუშაო ადგილები და არა ისე როგორც დღეს არის, ჩაწყობებით, ნაცნობობით და მეგობრობით. ჩვენ გვინდა იზრდებოდეს თქვენი პენსიები, ჩვენ გვინდა სოციალურად დაუცველი ადამიანები ცხოვრობდნენ ღირსეულ გარემოში, ჩვენ გვინდა პროექტები, რომელიც განავითარებს ტურიზმს, ცაგერი, ლენტეხი, მესტიის დამაკავშირებელი გზა, რომელიც ჩვენ დავიწყეთ და მის მერე არ გაგრძელებულა, რომელიც ჩვენი მართველობის პირობებში უკვე დასრულებული იქნებოდა და ეს იქნებოდა სრულიად ახალი შესაძლებლობები ტურიზმის განვითარებისთვის. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ტურისტული ზონები: ლეჩხუმში, რაჭაში, სვანეთში, ლაშიჭალა, ძუღური, მოაში, ზესხო, შავი, უწერა, შაორი. ყველას ამას სჭირდება განვითარება, ყველას ამას სჭირდება ინვესტიცია. ინვესტიცია რომ მოვიდეს, საჭიროა ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, რასაც ჩვენ წარმატებით ვახორციელებთ. ჩვენ ბევრი რამე გვინდა თქვენთან ერთად შევცვალოთ ჩვენი ქვეყნის და ჩვენი შვილების უკეთესობისკენ. როგორ უნდა მივახციოთ ამას? ჩვენ ამას მივახცევთ ჩვენი გეგმით და ჩვენი პროგრამით, რომელიც ჩვენმა ლიდერებმა გადაცნეს. თითოეულ თქვენთანაც, ჩემთან ერთად ამ საარჩევნო კამპანიის პირობებში გვაქვს ვალდებულება, რომ ეს გეგმა და პროგრამა მივიტანოთ თითოეული ჩვენი ამომრჩევლის ყურამდე. ვესაუბროთ მათ, დავარწმუნოთ ჩვენი ამომრჩეველი ჩვენს კარგ გეგმებში და სწორედ აი ამ გეგმით, სწორედ აი ამ პროგრამით ჩვენ შევძლებთ 8 ოქტომბერს გარდაუვალი დამაჯერებელი გამარჯვების მოპოვებას.